საატესტაციო კომისიის შექმნისას პირველ რიგში რაც იქნა თავის დროს საკითხი დაყენებული იყო რომ ჩვენთვის პრინციპულად მიუღებელი იყო ალექსანდრე მარგიშვილის კანდიდატურა მის თავმჯდომარედ ვინაიდან ეს არის ადამიანი რომელიც ორგანიზებას უწევს იმ მასობრივ ზეწოლას თანამშრომლებზე რომლის დამამტკიცებელი არაერთი ჩანაწერი თუ წერილობით იტკიცებულება თანამშრომლებმა უკვე გამოაქვეყნეს და რაზედაც საქართველოს პროკურატურაში უნდა მიმდინარეობდეს გამოძიება ასეთ პირობებში მარგიშვილის საატესტაციო კომისიის თავმჯდომარედ წარდგენა იყო უბრალოდ დაცინვა საკუთარი თანამშრომლების. შემდგომ იყო საკითხი, როდესაც დადგა ოპოზიციის წარმომადგენლის ჩართვაზე საატესტაციო კომისიაში და ამაზეც უმრავლესობამ მიუხედავად სხდომაზე დაპირებისა არ შეასრულა საკუთარი სიტყვა და აღმოჩნდა ეს მხოლოდ სხდომაზე თავის მოსაწონებლად გაკეთებული განცხადება იყო და 30 კაციან კომისიაში, საატესტაციო კომისიაში ერთი ადგილიც კი ვერ გამონახეს იმისთვის, რომ ოპოზიციის წარმომადგენელი ყოფილიყო საატესტაციო კომისიის შემადგენლობაში. Სწორედ ამ სუბიექტური მიდგომებიდან გამომდინარე საატესტაციო კომისიის შექმნის თუ საატესტაციო კომისიის წევრებიდან გამომდინარე განსაკუთრებით ერთსაც მინდა დაუბრუნდე და აღნიშნო ხაზ გასასმელად აღმაშფოთებელი როდესაც კომისიის წევრები ბრძანდებიან ისნის გამგებელი ქიზი ყურაშვილი და ზედამხედროვის სამსახურის უფროსი ნიჟარაძე რომელთა მიმართაც გავრცელდა არაერთი აუდიო ჩანაწერი სადაც ნათლად ჩანს რომ ისინი ახდენენ ზეწოლას თანამშრომლებზე მათთვის მინდობა ადამიანების ბედის გადაწყვეტის და მათი პროფესიონალიზმის შემოწმების ნამდვილად არასწორი გადაწყვეტილება იყო აქედან გამომდინარე სწორედ ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ არ არსებობდა დობა საატესტაციო კომისიის მიმართ არ არსებობს დობა მთლიანად თბილისის მთავრობის და ნარმანიას მიმართ ჩვენ მოვითხოვეთ რომ ატესტაცია ჩატარებულიყო მხოლოდ და მხოლოდ ერთ ეტაპად ტესტირების ეტაპით და მოხსნილიყო გასაუბრება სადაც მათი სუბიექტივიზმის გამოვლინების შესაძლებლობა გაცილებით მაღალია ვიდრე ტესტირების ეტაპზე თუმცა ამაზეც უმრავლესობამ აბსოლუტურად უარგუმენტოდ განაცხადა უარი ჩვენ ამის შემდგომ უკვე მოვითხოვეთ რიგარეშე სხდომის მოწვევა რომელიც გამართება ხვალ 31 ოქტომბერს სადაც ჩვენ ვითხოვთ გასაუბრება ჩატარდეს უცხოეთი ვიდეო გადაღების რეჟიმში იცით თქვენ რომ დამკვირვებლებს არასამთავრობო ორგანიზაციებს რომლებიც სწავლობდნენ ამ ზეწოლის ფაქტებს თბილისის მერიამ ასევე დაუსაბუთებლად უთხრა უარი პროცესზე დაკვირვების შესახებ ახლა ჩვენ ვითხოვთ რომ ვიდეო კამერები მაინც დააკვირდნენ ასე ვთქვათ ამ პროცესს ეს იმისათვის რომ ადამიანებს ვინც ჩათვლის და ასეთი მრავლად იქნება სამწუხაროდ რომ მათი უფლებები დაირღვა გასაუბრების ეტაპზე საატესტაციო კომისიის მხრიდან ქონდეთ საშუალება დაამტკიცონ სასამართლოში სხვა შემთხვევაში შეუძლებელი იქნება ამტკიცო რა საუბარი ქონდა ადამიანებთან რომლებიც ყველანი ერთმანეთს შენ წინააღმდეგ იქნებიან სწორედ იმ სუბიექტური დამოკიდებულების გამო რაც მათ აქვთ და ეს მთლიანი პროცესი საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ ემსახურება ამ ადამიანებს გაყრას თბილისის მერიისთან იმისათვის რომ დაასაქმონ საკუთარი მეგობრები და ნათესავები რომლის არაერთი მაგალითი ასევე გაჟღერდა ტელევიზიით